მოგესალმებით კოლეგებო. მინდა საარჩევნო თემას შევეხო და გავაგზელო ჩემი კოლეგების პათოსი არჩევნებთან დაკავშირებით. მე მინდა მივესალმო ჩემს სამაჟორიტარო ოლქის მუნიციპალიტეტების მოსახლეობას, ჩემს ოგრიბელებს, თერჯოლებს, ზესტაფონებს და ბაღდათელებს და მადლობა გადაუხადო იმისათვის, რომ 9 წლის განმავლობაში ვერ შეედგა ქართულ ოცნებას და ყველა 8 არჩევნები ჩაატარა და ყველანი მოიგო. ყველანი დამთავრდა ქართული ოცნებით. გამარჯვებით. მადლობა მათ ამისათვის. ჩვენ დემოკრატიულად, ნამდვილად 4 მუნიციპალიტეტში ჩატარდა არჩევნები. 4 მუნიციპალიტეტში ქართულმა ოცნებამ დამაჯერებლად გაიმარჯვა და აბსოლუტური უმრავლესობა ყავს საკრებულოში. 4 მუნიციპალიტეტიდან 3 მერმა 55-56%-ით მიიღო ხალხის ძობა და ისინი გახდნენ მერები. დაგვრჩა ბაღდათის რაიონი, სადაც აი სულთა დემოკრატიული პრინციპებით, მეგობრებო, 59-76%, 51 ხმა დააკდა მერს, რომ პირველი ტური გადაელახა. და როდესაც საუბარია, როგორ ჩატარდა არჩევნები, აი სწორედ ერთადერთი მაგალითი ეს არ არის ბაღდათი, ძალიან ბევრ რაიონებში, მუნიციპალიტეტებში ესეთი შედეგი დამთავრდა. Სულ რამოდენიმე ათეული ხმა დააკდა და სწორედ ეს არის დემოკრატიის პრინციპები და სწორედ ასე ტარდება ჩვენთან არჩევნები. გასული წლის არჩევნებში 80,000 ამომრჩევლიდან 151 ხმა დამაკდა, რომ პირველ ტურში გადავსულიყავი. აი სწორედ ამის შემდეგ ცოტა უხერხულია, რომ საუბრობთ არჩევნების გაყალბებაზე. Და მე მინდა მივმართო ჩემს ბაღდათელებს, რომლებიც მეორე ტურში არიან გადასული და მე დარწმუნებული ვარ, ჩვენ ბაღდათში უამრავი რამ გავაკეთეთ. Უამრავი ხიდები, უამრავი გზები, ფაქტიურად დასრულდა გზების რეაბილიტაცია მთელ სოფლებში. დავხში ახლა შესასვლელი ჩიხები, რომელსაც ჩვენ ბაღდათელებო მინდა გითხრათ, რომ აუცილებლად გავაკეთეთ. Gazifikasiya dasolebulia 98%-ით, ხოლო 2-2 სოფელია დარჩენილი, ამასაც გავაკეთებთ. ამიტომ მეგობრებო, აბსოლუტურად ყველა მუნიციპალიტეტში და მათ შორის ბაღდათში ჩვენ გვაქვს აბსოლუტური უმრავლესობა საკრებულოში. ამიტომ ჩემო ბაღდათელებო, თქვენს მიერ არჩეული დეპუტატები ელოდებიან მერის არჩევნებს, ბატონ კახა ენუქიძის არჩევნებს, რომელიც ბაღდათელია და მთელი მისი ცხოვრება, მისი ახალგაზრდა კაცია ჩართული ამ პროცესებში, რასაც ბაღდათის აღმშენებლობა ჰქია. და მე გარწმუნებთ, მეგობრებო, ყველანი 4 წლის შემდეგ გაცილებით უფრო ლამაზ, უფრო მშვენიერ, ისედაც ლამაზია ბაღდათი, უფრო ლამაზ ბაღდათს მივიღებთ 4 წლის შემდეგ და ეს იქნება ყოველწლიურად. და თქვენ იცით რა უამრავი საქმე გვაქვს გასაკეთებელი. ჩვენ არ გვინდა რევოლუციური კომიტეტები არცეთ რაიონსა და ქალაქში. ამიტომ მე დარწმუნებული ვარ და მოგიწოდებთ, მეგობრებო, მთელ ქართველებს, საქართველოს მოუწოდებ. ბრძოლის შემდეგ ჩვენ მოვიგეთ დიდი ბრძოლა. ბრძოლის შემდეგ რჩება ნარჩენები. ამიტომ 30 ოქტომბერს უნდა მივიდეთ ყველანი არჩევნებზე და გამოვხატოთ ჩვენი დამოკიდებულება მასთან დაკავშირებით და დავასრულოთ ეს იწილო-ბიწილო, დავასრულოთ და შევქმნათ ქვეყანა, რომელსაც ნამდვილად ისურვებდა ყველა ქართველი ერი. და მე მინდა ბატონ არმაზ ახვლედიანს მინდა დავეთანხმო იმაში, რომ ნამდვილად ჩვენ უნდა ვიკამათოთ, უნდა ვიმჟელოთ, მაგრამ ერთმანეთი ნამდვილად უნდა გვიყვარდეს. სიყვარული გადაარჩეს ყველა ჩვენთაგან და სრულიად საქართველოს. მინდა გვიყვარდეს, მეგობრებო, ერთმანეთი, მაგრამ კამაც და იმ წასულის დახსენებას იმიტომ უნდა გავიხსენოთ, რომ არ 30 წამი დაასრულებინეთ. ასრულოს ამ ქვეყანაში აღარ განმეორდეს ის პროცესები, რაც გასულ წლებში იყო ქვეყანაში. ამიტომ სიყვარულისკენ მოგიწოდებთ, მაგრამ ეს არასდროს არ უნდა დავივიწყოთ. მადლობა.